მარნეულის მუნიციპალიტეტის მერიაში 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა გაიმართა. ადგილობრივი ბიუჯეტის საჯარო განხილვას მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი ზაურ დარგალი, საკრებულოს თავმჯდომარე ამირან გიორგაძე, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს ოფისის ხელმძღვანელი ლორა თორნტონი, არასამთავრობო ორგანიზაციების, საკრებულოს ფრაქციების, მარნეულის მუნიციპალიტეტის გენდერული საბჭოს წარმომადგენლები და მოსახლეობა ესწრებოდა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაქსიმალურად ჩავრთოთ ყველა მხარე ბიუჯეტის განხილვის პროცესში, ზოგადად ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში ჩვენ მოგახსენებთ რომ ჩართული ყავდა მარნეულის მოსახლეობა, მერიის მხრიდან ახალგაზრდების ჩართულობით ჩატარდა სპეციალური გამოკვლევა, საკრებულოს მხრიდან ჩატარდა შეხვედრები მოსახლეობასთან და ზუსტად მოსახლეობის მოთხოვნებიდან გამომდინარე ჩვენ გვაქვს დაგეგმილი 2020 ბიუჯეტი, ასევე 2021-22-23-ის გეგმა და დღევანდელი განხილვაც გვაძლევს საშუალებას თუ რამე მოთხოვნები აქვს მოსახლეობას, რო გათვალისწინებული იყოს ბიუჯეტში. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ამ წუთებში მიმდინარეობს მომავალი წლის ბიუჯეტის პრეზენტაცია, რომელსაც ესწრებიან როგორც სამოქალაქო სექტორი, ისე არასამთავრობოები, NDI-ის წარმომადგენლები, როგორც იცით, საკრებულომ ფრაქცია ქართული ოცნების ინიციატივით დაიწყო მოსახლეობაში შეხვედრები, სწორედ მიზანი გახლავთ ის, რომ მოსახლეობისგან მიგვეღო ამ უწურავი სრული ინფორმაცია თუ რა ჭირდებოდა მოსახლეობას, რა მოთხოვნები მოდიოდა მოსახლეობისგან და სწორედ ამის შედეგად ჩვენ ეს მოთხოვნები და ეს გათვალისწინებული გვაქვს მომავალ წლის ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში იყო განხილვები რა თქმა უნდა მერიასთან, იქ მოხდა შენიშვნები, ამ შენიშვნების ჩასწორება და რამოდენიმე დღეში ჩვენ უკვე მზად ვართ საკრებულო დავამტკიცოთ აი ეს ჩასწორებული მომავალ წლის ბიუჯეტი. ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი შეხვედრების გამართვა მარნეულში. მინდა გითხრათ, რომ მეტიც ეს არის უნიკალური შემთხვევა საქართველოში, როცა მსგავსი მასშტაბის ღონისძიებები ჩაატარა მუნიციპალიტეტმა საბიუჯეტო პროცესში. სწორედ ეს არის წარმომადგენლობითი დემოკრატია, როდესაც მერია და საკრებულო ასე არიან ჩართული მოქალაქეების საჭიროებების აღწერაში და შემდეგ სწორედ ეს მოქალაქეების საჭიროებები აისახება ბიუჯეტში. ამიტომაც საკრებულოს და მერიას განსაკუთრებული როლი მიუძღვით. ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებისა და მარნეულის გენდერული თანასწორობის საბჭოს როლი. მარნეულის გენდერული თანასწორობის საბჭომ ჩაატარა ფოკუს ჯგუფები, რითაც მათ გამოიკლიეს მოსახლეობის საჭიროებები და კიდევ ერთხელ სწორედ ეს ინიციატივების სახით აისახება ბიუჯეტში. მსგავსი პროცესი მინდა გითხრათ, რომ სხვა მუნიციპალიტეტებში არ მიმდინარეობს ესე აქტიურად, ამიტომაც იმედი მაქვს, რომ მარნეული იქნება მაგალითი სხვა მუნიციპალიტეტებისთვის. შეხვედრაზე ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტის პრეზენტაცია გაიმართა, სადაც დეტალურად იქნა განხილული ყველა ის პრიორიტეტი, რაც მომდევნო წლის ბიუჯეტშია გათვალისწინებული. მნიშვნელოვანი არის თვითონ ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესი. ჩვენ ვიცით, რომ ვიყავით მისული ყველა სოფელში, ყველა დასახლებულ პუნქტში, უშუალოდ მოსახლეობასთან პირისპირ კონტაქტით განსაზღვრეთ საჭიროებები და დავალაგეთ ისინი პრიორიტეტების მიხედვით. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი არის მსგავსი ტიპის შეხვედრები, როგორც დღეს საჯარო განხილვას გულისხმობ, ვინაიდან რამე თუ ნებისმიერი მოქალაქის ყველა გაჟღერებული პრობლემა ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი. 2020 წლის მარნეულის ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა კითხვა-პასუხის ფორმატში მიმდინარეობდა. მაინტერესებს მარნეულის მუნიციპალიტეტში რაც შეეხება სკოლამდელ დაწესებულებებს, როგორც ვიცით, არ არის საკმარისი ის საბავშვო ბაღები, რომელიც დღეს ფუნქციონირებს და ძირითადად აღსაზრდელები რჩებიან ბაღების მიღმა. ასევე პრობლემაა მარნეულის მუნიციპალიტეტში სკოლამდელ დაწესებულებებში დასაქმებულთა თანამშრომლების ხელფასი. იგეგმება თუ არა მომდევნო წელს ხელფასის მატება და საბავშვო ბაღების დამატება მარნეულის მუნიციპალიტეტში. მოგახსენებთ, რომ ჩვენ 2020-თვის ქალაქ მარნეულში დაგეგმილი გვაქვს ერთი ბაღის რეაბილიტაცია, ახალი კორპუსის დამატება, ასევე სოფელ ხისტლაძეში მოხდება არსებული ბაღის რეაბილიტაცია, MGF-ის მუნიციპალური განვითარების ფონდის მხარდაჭერით, ფინანსური მხარდაჭერით დაგეგმილია ორი საბავშვო ბაღის მშენებლობა და
ჩვენ წელსაც ვიცით რომ ერთი ბაღი საიმედოში გავხსენით და ეტაპობრივად ეს პროექტები ეს პროცესი გრძელდება და შემდეგ წლებში რადგან MPF-ის მხრიდან უკვე არის დაგეგმილი მშენებლობა, შემდეგ წლებიდან 21-22 გეგმაშიც არის ბაღების მშენებლობის პროექტები ჩასმული. რაც ეხება ხელფასების გაზრდას, ჩვენ გეგმავთ ორ ეტაპად 2020-ში ბაღებში დასაქმებული თანამშრომლების ხელფასების გაზრდაში. მადლობა. ეს მოხდება იანვარში და სექტემბერში. შეკითხვა შეეხება სოფელ საბირქენში სტადიონის რეაბილიტაციას, მინი სტადიონის რეაბილიტაციას. ჩვენ შემოვიტანეთ მოწერილი განცხადება და მივიღეთ პასუხი, რომ 2020 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული იქნება და მოხდება რეაბილიტაცია და გვაინტერესებს ნამდვილად უკვე სრულდება 2020 წელი და გვექნება თუ რა ახალი სტადიონი. სტადიონი დაუწყეთ. მინდა გითხრათ რომ ხელშეკრულება უკვე დაფორმებულია გამარჯვებულ კომპანიასთან და ძალიან მალე დაიწყებენ სტადიონის მშენებლობას. ერთი შეკითხვა რაც მაქვს ეხება ანუ თქვენ წარმოადგენთ გარკვეული ასე ვთქვათ ხაზები ბიუჯეტის, რომელიც ეხება მაგალითად რომ 2020 წელს გამოიყოფა მარნეულის მუნიციპალიტეტში ამდენი თანხა გზების რემონტისთვის, ასე ვთქვათ, შეკეთებისთვის, ასევე ურნების და ნაგვის მანქანების ამუშავებისთვის ან ტრანსპორტის დამატებისთვის. მაინტერესებს, ანუ როგორც ვიცი, ჩაატარეთ ეს გამოკითხვები სოფლებში და რაღაც პრიორიტეტები წარადგინეს ამ სოფლებიდან და უშუალოდ სადაც ყველაზე პრიორიტეტულად იყო ეს მწვავე პრობლემები. მაინტერესებს ეს ორი პროცესი რამდენად ანუ ასახულია ბიუჯეტში. მინდა გითხრათ რომ ზუსტად ჩდება ეს ინფრასტრუქტურული პრიორიტეტები მოსახლეობის ჩვენ დაგეგმილ პროექტებთან. მაგალითად, სოფელ ალგეთში, ალგეთის ერთეულში წლებია აქტუალურია სასმელწყლის პრობლემა. ჩვენ ჩასმული გვაქვს მთლიანად ცენტრალური ხაზის შესვლა. სადაც 3 მილიონი 50,000 ლარი ჩდება. მაგალითად, სოფელ ხულდარაში წლებია პრობლემია მისასვლელი გზა 2020 გეგმაში არის. სოფელ მოლოოში არის მისასვლელი გზა მაგალითად გეგმაში არის. და ის სოფლები, სადაც მივდიოდი და პრიორიტეტი იყო წყალი მისასვლელი გზა ცენტრალურობის მერე არ არის გაკეთებული სამწუხაროდ და იმ რეალობიდან ბიუჯეტის შესაძლებლობიდან გაუკლიდავე ეტაპობრივად ხდება 2020-ში დაგეგმილი გვაქვს და 21-ში უკვე მარნეულში შეიძლება 1-2 სოფლები დარჩეს, სადაც მისასვლელი გზის პრობლემა ბოლომდე არ არის მეყვანილი, თუმცა ნაწილობრივად მაინც გაკეთდება. და ჩვენ ასევე სასმელი წყლის მიმართულებითაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები გვაქვს ბიუჯეტში და დაახლოებით ჩვენი გეგმით 16 სოფელში 2020-ში უნდა მოვაგვაროთ სასმელი წყლის პრობლემას. მაგალითად, ალგეთის ერთეულში ცენტრალურ ხაზს შევწვით, იქ შედის ალგეთის ერთეულის სოფლები, ასევე კაფანახის ერთეულის სოფლები, სამი სოფელი და ქუთლარის ერთეულის რამოდენიმე სოფელი. ჩვენ შემდგომ 2021 წლისთვის დაგეგმილი გვაქვს შიდა ხაზების შეცვლაც ალგეთის ერთეულში. ანუ ჯერ მთლიანად შევცვლით ცენტრალურ ხაზს, რომელიც ამორთიზებულია, მაგით წყლის პრობლემა მოგვარდება, თუმცა ეს შიდა ქსელი, რომელიც არის გაკეთებული და მოსახლეობის მიერ არის თავის დროზე გაკეთებული და ჩვენ გეგმავთ ამ შიდა ქსელებისაც საერთოდ შეცვლას და განახლებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მერე დანაკარგი არ იყოს და ეს მოსახლეობას მიუწოდოთ ხარისხიანი სასმელი წყალი. ეს ყველაფერი გეგმაში ზის და ეტაპობრივად მოგვარდება. ეს იყო მარნეულის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის რიგით მეორე საჯარო განხილვა. აღნიშნული შეხვედრა ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ინიციატივით გაიმართა. რამდენად იქნება მოსახლეობის საჭიროებებზე მორგებული მომდევნო წლის ბიუჯეტი და რა იქნება მთავარი პრიორიტეტი, ეს მას შემდეგ გახდება ცნობილი, როდესაც მარნეულის მუნიციპალიტეტი საკრებულო 10 დეკემბერს 2020 წლის ადგილობრივ ბიუჯეტს დაამტკიცებს. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ საიმერლოში სასმელი წყლის მაგისტრალი დაზიანებულია.
რაც მოსახლეობას პრობლემას უქმნის. როგორც ადგილობრივები ამბობენ, სასმელი წყლის მილში სარწყავი წყალი ერევა და მათ ონკანებში დაბინძურებული სასმელი წყალი მოდის. სამჯერ მოვიყვანეთ, გააკეთებენ ერთ კუსოს, სწავლიან, წასულები არ არიან, ალბათ გაწყდება ისევე და ახლაც ესე იგი ეს არხი რომ მოდიდება, ხო, ეს წყალი დაწყდება, ის კანალიზაციის წყალი ჩადის და დილაზე კრანი რო შეიძლება მოდის საზიზღრობა რაღაცა კრანში. წყალი კი არ მოდის, რაღაც წუჭი. გახეთქილი რუმა და მოდის, როგე ისება ის ჩადის ის. ბოდიში არ მომიხდია თქვენთან. შარდი და ისინი ჩადის, იქიდან ასხამენ არხში ძროხები ვისაწყებს და სვანთ ბინძური წყალი. ჭიები მოყობა თან, სიჩელი ჭიები. ეს მოსახლეობისთვის ძალიან საზიანოა, აქედან გამონადენი წყალი ისევ ხელმეორედ ბრუნდება, იმ სასმელ წყალს უერთდება და მოსახლეობაზე დიდ ზიანს აყენებს. იმიტომ რომ აი თქვენ თვითონ უყურებთ, როგორი ფანტანივით ასხავს, არავინ ყურადღებას ემას არ აქცევს, უკვე დიდი ხანია. რამდენი კარგი ხანია ეს ასეთ მდგომარეობაშია. მოვიდონ და აღადგინონ ეს გააკეთო. როგორც საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში აცხადებენ, აღნიშნულ მილსადენთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარება მარნეულის სოფწყლის ვალდებულებაა. თუმცა კომპანია საიმერლოში დაზიანებულ მაგისტრალს შეაკეთებს, რათა მოსახლეობას ხარისხიანი სასმელი წყალი მიეწოდოს. Мы очень просим население при случае მოსახლეობას ვთხოვთ რომ თუ ავარია მოხდება ამის შესახებ შესაბამის ორგანოს ანუ ჩვენ მოგმართონ. ჩვენი საქმის კურსში ჩაყენებით არსებული პრობლემა დროულად მოგვარდება. რაც შეეხება სოფელ საიმერლოს მე 1000 ჯერ ვუთხარი მოსახლეობას რომ ნაგავს ნუ ჩაყრიან იქ. სწორედ ამიტომ გაფუჭდა მილი. არსებული პრობლემის შესახებ ინფორმაცია თუ გვექნებოდა გუშინვე მოვაგვარებდით ამ პრობლემას. მე ახლა ჯგუფს გავაგზავნი და ისინი გააკეთებენ ამ მილს. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მარნეულის სერვის ცენტრის ინფორმაციით, სოფელ საიმერლოში სასმელი წყლის დაზიანებული მილსადენი უახლოეს დღეებში აღდგება.